კი ბატონო. დე ხო არა, ეს ძორია, ეს არ არის პერსონალური საკითხი და არ შეიძლება რომ ესეთ საკითხი იქცეს ვიღაცის პერსონალურ ჯილდოდ, ხო? ესეთ საკითხებს განსაზღვრავს კანონი და კანონის მიხედვით უნდა ხდებოდეს ყველაფერი, ხა. თუ ვინმე ამას ხანაერად უყურებს და რაღაც ამასთან აკავშირებს რაღაც სუბიექტური ფაქტორების გამო, ხო? Ну ეს ღრმა არასერიოზულია და არასახელმწიფოებრივია. Ну თუ ეს ხდება რა საუბრისაგან, ეს უკვე ცუდია, როდესაც საზოგადოებაში ეს ხდება სალაპარაკო. ცუდი სიმპტომია, მე ვიტყოდი. ნამდვილად არ აქვს მნიშვნელობა ვინ მოაწერს ხელს, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნის არჩევანი საბოლოო ჯამში, ქვეყნის მიერ გასავლელი გზა და ხელისუფლები უნდა ემსახურებოდნენ ამ ქვეყანას და არა ფიქრობდნენ რაღაც რეგალიებზე, მით უმეტეს ხელმოწერის სახით. Сум ახსენდება ხოლმე მანარჩვაძე, რომელმაც ცნობილ დოკუმენტზე ხელი მოაწერა და დღემდე სალაპარაკოა. Მე ყველას ურჩევდი, რომ არ დაუშვას ახლა ესეთ შეცდომა, რომელიც მის ბიოგრაფიაში დადებითად კი არ ჩაიწერება, საბოლოო ჯამში უარყოფით და ჩაიწერება. Ანუ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიფიქროთ, რა იქნება ხვალ. ის კი არა, რომ დღეს დავეკმაყოფილოთ, მოგშივდა, ჭამეთ, დაუშვათ. გართობა გვინდა გავერთეთ. Арамет ხვალ რა ითქმება ამის შესახებ, ამაზე უნდა ვიფიქროთ ყველამ. პრეზიდენტი ვიქნებით, პრემიერი. Да. Кася. Ара, მე მესმის. Ара, მე ვინც ამაზე საუბრობს, იმათ კი არ ვაკრიტიკებ. Убрал თავისთავად მე კონსტატაციას ვახდენ, როდესაც ეს ხდება სალაპარაკო, ეს უკვე ცუდია, ხო? თქვენ რა თქმა უნდა ამაზე უნდა ისაუბროთ, თუ პრინციპში საფუძველს ხედავთ. Მე თქვი ჩემი აზრი, თუ ვინმე ამას უყურებს როგორც პერსონალურ ჯილდოს და არ დაგიდებს კანონს, ეს პრობლემაა. ქვეყნისთვის დიდი პრობლემა არის, ეს მისთვის არის პერსონალური პრობლემა. И мартиви мизеის გამო რომ საბოლოო ჯამში ისტორია იყვის ზუსტად ისე რომ არასერიოზულად იქცეოდა ეს კაცი რა. კი ბატონო. დღეს შეიძლება თავისი ესე რომ თქვა სურვილი დაეკმაყოფილოს. Ара, საერთოდ არ თვლი ამას პრობლემად რა. ჯობია რომ მე არავის არ გულის თუ ესეთი რაღაცა ხდება მეთქი, მე არ ამგონია რომ ესეთი რაღაცა ხდებოდეს, მაგრამ რახან ესე. დე მოაწეროს მე არ ვიცი ახლა კანონში მე კანონის ინტერპრეტაციას ვერ მოახდენ, მე არა ვარ იურისტი, ხო? განმარტოვები მოთხოვეთ შესაბამის სპეციალისტებს, კონსტიტუციონალისტებს. შეიძლება მას ის უნდა აწერდეს ხოლმე, მე არ ვიცი ახლა მე კატეგორიული ვერ ვიქნები, ხო? ყოველ შემთხვევაში ესეთ საკითხებზე საუბარი, როდესაც იწყება უკვე ღრმად არასერიოზული და ძალიან ცუდია ჩემის აზრით, ხო? თუმცა ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რაც დღეს ქვეყანაში გვაქვს. Ара, მე ესე არ ამგონია, ეს ქვეყნის პრეზიდენტია. ეხა გუნდი რა არის, იცით, ჩვენ ემსახურებით კიდევ ერთხელ ვამბობ, ემსახურებით სხვა სხვა ადგილზე ამ სახელმწიფოს, ხო? მე კი ეხა დროებით ვისვენებ, მაგრამ ნუ დროებით, ესე რომ ვთქვი. Და აქედან გამომდინარე, ეხა გამორიცხულა ეს რაღაცა რო ხდებოდეს. მე ვხედავ თანამშრომლობას მთავრობასა და პრეზიდენტის ინსტიტუტს შორის, ეხა იგი ვიზიტებს რო დავაკვირდეთ, ხო, როგორ მიდის? არის ესე რომ ვთქვა, ერთ შტოსთანაც, მეორე შტოსთანაც საკმაოდ აქტიური ურთიერთქმედება, ასე რომ ეხა პერსონალურად ვინ ვის უყვარს და ვინ ვის არ უყვარს, ხო? ეხა ამაზე საუბარი ჩემს აზრით არასერიოზული იქნება. შეიძლება ვიღაცა არ უყვარს. ეხა მე ძალიან ბევრს არ უყვარო, რა ვქნა, ეხა თავს ვერ მოვიკლა ნამდვილად რა. დაძანეთ? Ну, ეხა ну, იმას აქვს თავის საქმე, ერთ შტოს აქვს თავის საქმე, მეორე შტოს აქვს თავის საქმე. მთავრობა
Ну, დაპირისპირებას ვერ ხედავ, ეხლა თუ რამე პერსონალური პრობლემები აქვს, ხო ეს ძალიან პრივატული თემაა, ხო ამაზე საუბარიც კი არ მინდა, ეხლა სახელმწიფოს მართვაში მე ამას ვერ ხედავ. ეხლა თუ პრობლემა არის ის, რომ რაღაც ხელშეკრულებას ხელს ვინ მოაწერს, მე ამაში პრობლემას ამაშიც ვერ ხედავ. ასე რომ ну, თუმცა ჟურნალისტები ხარ და თქვენ ამაზე უნდა ისაუბროთ, უბრალოდ მე არ მინდა, რომ შეგხვდეთ ძალიან ღრმად ამ საუბარში. კი ბატონო. დე ხო, ეს ძალიან კარგი ნორმაა და ძალიან კარგია, რომ ესე რომ ვთქვათ, რაღაცა ცოტათი მაინც მოწესრიგდება ეს ყველაფერი, თუმცა პრობლემა ჩემი აზრით ბევრად უფრო ღრმა არის, ბევრად უფრო მასშტაბურია და ამას სისტემურად უნდა შეხედვა. ხო, ეხლა იმ ყველაფერზე რაც ხდება დღეს, აი ეს პასუხი ნამდვილად არის დამაკმაყოფილებელი. ჩვენ ვიცით, რომ არის ინიცირებული პარლამენტის კომიტეტში კანონპროექტი, რომელიც არის ჩემი აზრით აუცილებლად მისაღები, რომ ერთხელ და სამუდამოდ ინსტიტუციურად დაიხუროს ეს თემა და არ იყოს სალაპარაკო, რომ ის ცუდი ბიჭი იყო და უსმენდა და მე კარგი ბიჭი ვარ და მე არ მოუსმენ, ხო? კარგი ბიჭები ხელისუფლებაში არ არიან. ნებისმიერი ხელისუფლება მიდრეკილია გარყვნილებისკენ, ხო? თუ მას საზოგადოება მისცა იმის საშუალება, რომ გვიყუროს, გვისმინოს და ეს შემდეგ, ხო, დამერწმუნეთ, რომ კარგი ბიჭები ხელისუფლებაში ნამდვილად არ არიან. ეს ხელისუფლება არ არსებობს დედამიწის ზურგზე. ინსტიტუციური გარანტიები იქნება მხოლოდ იმისა, რომ ვერც ერთი ხელისუფლება ვერ ბედავდეს განუკითხაობას და ძალადობას საზოგადოებას. სხვანაირად ეს თემა არ ლაგდება. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება საკუთრი მოსმენებს და რეაქციას ამ ყველაფერზე, რაც ხდება რუსთავიორის გარშემო, ორი სიტყვით ამასაც გეტყვით. ხო, ეხლა რა არის, ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის დიდი უბედურება, ხო? მიუხედავად იმისა, თუ რასთან გვაქვს საქმე, მართლა გამოჟონილი იყო თუ ესე რომ ვთქვათ, ეს ყველაფერი იყო მოდელირებული, ეს არის ეს უკვე თავისთავად მეტყველებს სახელმწიფო ინსტიტუტების მინიმუმ კატასტროფულ სისუსტეზე, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ეხლა როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანი აცხადებს, რომ შეიძლება მე ოპოზიცია მისმენს, ხო? ესე შეიძლებაა, ძალიან სამარცხვინოა, როგორ შეიძლება ესე რომ ფიქრობდე, როგორ შეიძლება ესეთი განცხადებების გაკეთება? ხო, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ მაშინ რას აკეთებ, ხო? მაგრამ გამოდის, რომ საერთ არაფერს არ აკონტროლებ, ხარ დატოვებული ჰაერში და აი წარმოუდგენელია, ეს არის ძალიან ინფანტილური განცხადებები და ბევრად უფრო მძიმე და ესე რომ ვთქვათ, ავტორიტეტული უნდა იყოს მათი ნებისმიერი გამონათქვამი და არა ისე, რომ წაღმავლობა ლაპარაკობენ ზოგიერთი შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩინოვნიკი, რომელსაც მისცეს ამის უფლება. მე მგონი ის ნაკლებს რო ლაპარაკობდეს, უკეთესი იქნება ამ ქვეყნისთვის რა. ეს ერთი. რაც შეეხება საკუთრივ ამ თემას, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამაზე ასიმეტრიული პასუხია სწორი. ანუ ნება პოლიტიკური უნდა გამოიკვეთოს აი კანონპროექტთა პაკეტის მიღებაში, რომელიც დღეს ინიცირებულია პარლამენტში. ამით შეიძლება ამაზე პასუხი. სხვა ნებისმიერი პასუხი, რომ მოდი გადავავადოთ უსაფრთხოებაზე აპელირება, რა უსაფრთხოებაზე ლაპარაკი, თუ ამბობ შენ თვითონ, რომ ოპოზიციური პარტია გისმენს, ხო? ის თუ გისმენს, რატო არ გისმენს სხვაც მაშინ? თუ შენ ამის კონტროლი არ აქვს. ეხლა დაიწყეს ლაპარაკი იმაზე, რომ თითქოს რაღაც აპარატურა, რომლითაც ამის აღმოჩენა შეიძლება, ეს ეხლა არა, ну ეხლა ეს არ არის პასუხი რა. ღრმად არასერიოზულია. როდესაც სახელმწიფოს წინაშე ესეთი საფრთხე დგას, რომ ვიღაცა შეიძლება მობილური სისტემებით უსმენს უმაღლესი დონის ჩინოვნიკებს. და ამაზე პასუხი ისაა, რომ მილიონ დოლარიანი აპარატურა ვერ უყიდია, თურმე როდესაც სახელმწიფო ესე რომ ვთქვათ, უსაფრთხოების პრობლემა დგას ქვეყანაში. და ეს არის ამაზე პასუხი? არასერიოზულია ეს ყველაფერი ჩემისთვის. ну კიდე ორი თემა ეხა აქტუალური, მოკლედ გეტყვით, ეხა გადავიჩვიე ლაპარაკს ამ ბოლო დროს და ერთი თემა ეს გახლავთ, უკრაინის თემა. ძალიან დრამატულად ვითარდება აი ყველაფერი და ძალიან სამწუხაროა, ყველა ძალიან მწუხარდ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვმართებს ძალიან დიდი დაფიქრება ყველაფერზე, რაც ხდება.
ჩვენ ხედავთ, რომ დათმა გაიღვიძა, ხედავთ იმას, რომ ვერც ევროპა და ვერც შეერთებული შტატები ვერაფერს ვერ უხერხებს და ქმედითი ეფექტური მოქმედებები მათი მხრიდან მოქმედებებს ვერ ხედავთ. მეცაც გეტყვით, რომ ბოლო დღეებში გამოჩნდა ტენდენცია, რომ გარკვეული უკუსულაა მათ პოზიციებში, აი იგივე მერკელის გუშინდელი განცხადება, რომ ვთქვათ, რომელმაც დაუშვა უკვე მოლაპარაკებებზე ამ სეპარატისტული ჯგუფების მონაწილეობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ნუ ვიქნებით ეიფორიაში და ნუ შეგვიყვანს იმ მუდმივ შეცდომაში, როდესაც ჩამოდიან ევროკავშირის წარმომადგენლები, პრეზიდენტები და ამ შემდეგ და გვეუბნებიან, რომ ჩვენ თქვენ გვერდზე ვდგევართ. აღმოჩნდა და ვითარება მაჩვენა, რომ მათი გვერდში დგომა ნამდვილად არის საკმარისი იმისათვის, რომ იყოს უზრუნველყოფილი ქვეყნის უსაფრთხოება, ხო? ეს ნახე ჩვენ უკრაინის მაგალითზე. ამიტომ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ გზაზე უნდა ვიაროთ, მაგრამ ჩვენ თვითონაც საკუთარ კონცეფციაზე, უსაფრთხოების კონცეფციაზე უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ ჩვენ გასაკეთებელს ვერავინ სხვა ვერ გააკეთებს, ხო? უკრაინის ხელისუფლებაც რაღაც ეტაპზე, როგორც ჩანს, ენდო დასავლეთს, რომელმაც ცალსახა მხარდაჭერა გამოხატა მათ მიმართ, მაგრამ ვითარება გვაჩვენებს, რომ ეს ყველაფერი არ იყო ეფექტური, ხო? მე არ მინდა, რომ იგივე განმეორდეს საქართველოში, ამიტომ ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი დამოუკიდებელი კონცეფცია, ხო? რიტორიკას, ლამაზ სიტყვებს ბოლომდე არ უნდა ვენდოთ, იმიტომ რომ მათაც აქვთ თავისი შესაძლებლობის ზღვარი. ეს ძალიან კარგად დაგვენახა უკრაინა. ხო, მე სიმართლე გითხრა, ცოტა ვერ გავიგე. კი, გასაგებია. ეხლა რაც შეიძლება ალასანიას განცხადებას, ხო, მე ხა არავარ ამის მე არ მინდა ძალიან ღრმა წავიდე, მე პირადად ჩემ ასოციაციას გეტყვით, ხო, ეხლა ეს არის ღრმა პოლიტიკა, მე ამაში არავარ ესე ჩართული აბწუთას, ხო, ეს ოპერატიულ საკითხებში. თუმცა ჩემთვის პირადად ცოტა რაღაც კითხვის ნიშანი გაჩნდა, იმიტომ რომ ესეთი საუბარი რომც იყოს ამის საჯარო და ხმამაღლა განცხადება ამ ეტაპზე, როდესაც საკითხი არის ძალიან ნედლი, მე ვიტყოდი, მინიმუმ ძალიან ნედლია, ხო? ეს არის გარკვეული პოლიტიკური დემარში ამ შემთხვევაში და რადგანაც ამ ყველაფრის უკან მე არ მინდა ამის კომენტირება, თუმცა ესეთი ტიპის დემარში უნდა კონდეს ძალიან კარგი საფუძველი. მე ამ საფუძველს დღეს ვერ ვხედავ. აქედან გამომდინარე, მე მაქვს ეს კითხვა და ირაკლის როცა ვნახავ, აუცილებლად ვკითხავ, თუ რა, ესე რომ ვთქვათ, მესიჯი იყო ამის უკან და რა შეიძლება იყოს საერთოდ საჭირო. ადგილობრივ არჩევნებზე მინდა ორი სიტყვით გითხრათ. დე ბატონო. რა არის, იცით, მე ხა საერთოდ მე არ მინდა ძალიან კატეგორიული ვიყო, ხო? ეს ალბათ იურისტების საკითხია. მე ვფიქრობ, რომ სიტყვის თავისუფლება არის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული მონოპოლარი ჩვენი და ეს აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ. შეიძლება ეს საკამათო საკითხი იყოს, აქაც ვერ ვიქნები მე კატეგორიული, იმიტომ რომ მე თვითონ მსხვერპლი რუსთავიოდის გახსოვ თქვენ, რომ არჩევნების წინ ჩემშულს რაზე ველაპარაკებოდი, ამის დისტრიბუცია ხდებოდა ინტენსიური ეთიკურის განმავლობაში, ხო, აბსოლუტურად განყენებულ თემებზე. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ვფიქრობ, რომ აქ რაღაც სადამსჯელო ღონისძიებების გატარება რუსთავიორის მიმართ არის აბსოლუტურად გამორიცხული. ისიც რომ ვივარაუდოთ, რომ ეს არის რაღაც კაუნის ზღვარზე გაკეთებული და შეიძლება რაღაც ინტერპრეტაციები დასჯადი ქმედებაც იყოს, მე ვფიქრობ, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ესეი ტიპის ქმედებები იქნებოდა ხელისუფლების მხრიდან კიდევ ერთი უგუნურობა, რისი დაშვებაც არ შეიძლება, ხო? იმიტომ რომ თემა არის ძალიან დიდი, ძალიან მასშტაბური, ძალიან აქტუალური ქვეყანაში და ეს არ არის მხოლოდ რუსთავიორის თემა, ხო? ჩვენ ხედავთ, იგივე საზოგადოებრივი სექტორი ძალიან ხმამაღლა საუბრობს ამაზე, პარლამენტში განხილვებია. ამ ფონზე რაღაც სადამსჯელო ღონისძიებების გატარება რუსთავიორის მიმართ, ჩემი აზრით, ეს იქნებოდა აბსოლუტური უგუნურობა.
რაც შეეხება ადგილობრივ არჩევნებზე, ერთი მნიშვნელოვანი რაღაც მინდა გითხრათ. ეხლა მე დისტანციიდან უყურებ დღეს, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მეგობრები არიან სულ ყველა ხელისუფლებაში, ვინც არის, მე მაინც ვცდილობ, რომ დისტანცია დავიჭირო, არ ვერთები ამ პროცესებში, ვასრულებ სიტყვას, რომ მე პოლიტიკიდან გავედი. არა ვარ საერთოდ შეთქმულების თეორიების მომხრე, მაგრამ მე მეჩვენება, რომ დღეს ადგილი აქვს ეგრეთ წოდებულ, ანუ რუსული ტექნოლოგიით, დღევანდელი ტექნოლოგიით, რაღაც სპეცჯგუფების მხრიდან ცოცავ ანექსიას ქართული ოცნების ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, ხო? მე რატომღაც მეჩვენება, რომ ის, რაც ხდება დღეს სხვადასხვა რეგიონებში, კონფლიქტური სიტუაციები ქართული ოცნების ჯგუფებს შორის, ხო, ეს არ არის შემთხვევითი. ეს არის ერთი კარგად გათვლილი ადგილობრივი ავტორიტეტების ჩართვით, ნაციონალური მოძრაობის მიერ, ესე ვთქვათ, კარგად მოფიქრებული, ჯგუფებად მოფიქრებული კომბინაცია, რომ თავისივე წარმომადგენლები კარგად ჩანერგოს იმაში, რა ქვია, და შეიძლება ჩვენ მივიღოთ არჩევნების შედეგი, რაც არ უნდა იყოს, გარკვეული პერიოდის შემდეგ ჩვენ მივიღოთ სურათი, როდესაც ადგილობრივი ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, რომ ოცნების კანდიდატები უმრავლესობაში გავლენ, მენტალურად ნაციონალური გახდეს, ხო? შეიძლება ეს ყველაფერი არის კარგად მოფიქრებული და ჭკვიანურად საკმაოდ, იმიტომ რომ საკადრო დეფიციტი აქვს სერიოზული, ჩვენ ვიცით ქართულ ოცნებას, და ეს კარგად გამოიყენეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა და ძალიან ჭკვიანურად, ლამაზად, ტროას, პატარ-პატარა ტროას, ესე ვთქვათ, ადგილობრივი ცხენებით, აი ესე შეღწევას აკეთებენ და გავა რამდენიმე თვე და მერე ეს ადამიანები, ესე ვთქვათ, თავის რეალურ სახეს აჩვენებენ, ხო? ეცდება ნაციონალური მოძრაობა, რომ მაქსიმუმი მიიღოს, მაგრამ მას აქვს თამასა, რომელსაც ვერ გადააბიჯებს, ეხლა 20%-ზე მეტი უბრალოდ გამორიცხულია მათ, რომ აიღონ. მაგრამ შიგნით ეყოლებათ ოცნებაში თავის წარმომადგენლები, რომლებიც, ესე ვთქვათ, რაღაც პერიოდის შემდეგ გადმოიბარებ. აი ამის მენეჯმენტი, მე მეჩვენება, რომ ამის მენეჯმენტი და მართვა ქართულ ოცნებაში ხდება ძალიან ზედაპირულად დღეს, ხო? არ ხდება ფილტრაცია სწორი და აი ის სურათი, რასაც ვიღებ ჩვენ, ხო, აი ამ დღეებში წავიდა კონფლიქტური სიტუაციები სხვადასხვა რეგიონებში, ამასთან არის დაკავშირებული. Да კიდე ერთი რამ მიიღე. Ну, ეხლა რა, მე არ მინდა კახი კალაძეზე, ეხლა კახი კალაძეზე ვისაუბრო, ან ვინმე პერსონალ. მე მეჩვენება, რომ მენეჯმენტი თვითონ ადამიანების შერჩევა, ანუ ხდება კანდიდატურების შეთავაზება, ფარული შეთავაზება ნაციონალების მხრიდან, რასაც ქართული ოცნება ყლაპავს, ესე ვთქვათ, ხო? ეს რამდენად მასშტაბურია, მე გამიჭირდება ამის თქმა, ან სერიოზული ანალიზი ჭირდება. მე კიდევ ერთხელ ამბობ, რომ მე ამ პროცესში შეცვლა არ ვაპირებ, დისტანციიდან უყურებ და მეჩვენება, რომ ეს ტექნოლოგია დღეს არის გამოყენებული ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. რაც და ეს ანკესი ქართულმა ოცნებამ გადაყლაპა. ეს ადამიანამდე მიიყვანს ადგილობრივ თვითმმართველობას საბოლოო ჯამში და რასურაც მოგცემს დღეს და რამდენად მასშტაბური იქნება, მე გამიჭირდება ამის თქმა, შეიძლება იყოს მასშტაბური, შეიძლება არც ისე. შევხედოთ. და კიდევ ერთი რამე მინდა, რომ თქვა, რომ გამომდინარე აი თვითონ ნაციონალური მოძრაობის ქმედებებს რო ვაკვირდები, ეს პარტია გამომდინარე იქიდან, რომ მათ აქვთ თამასა, რომელსაც ვერ გადააბიჯებენ. მე ვფიქრობ, გარკვეული საბოტაჟის ელემენტები სხვადასხვა მიმართულებით შეიმჩნევა. ის, რაც გვაჩვენეს ჩვენ რუსთავი ორმა, რაც გვაჩვენა, ეს არის აისბერგის წვერი. და ის კომენტარები რატომ არის მიამიტი ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ იმათ მარტო ეს არა აქვს. როდესაც იმაზე აკეთებ კომენტარს, შეიძლება უნდა გათვალო, რომ ხვალდა ზეგ, კიდე რა უდევთ. როდესაც არის ლაპარაკი, რომ ეს იყო პრეზიდენტ სააკაშვილის პერიოდი, დარწმუნებული ვარ, ნაციონალური მოძრაობის ახალი პერიოდის ჩანაწერი მთელი მასივი აქვს, როგორც ჩვენ წაღებული. და როდის რა, საიდან გამოვარდება, ჩვენ არ ვიცით. ჩემის აზრით, ნაციონალური მოძრაობა შეპყრობილია ფარსმან სპარსი გახსოვთ ალბათ ყველას, დიდოს არის მარჯვენადან, აი ამ კომპლექსით არიან შეპყრობილები, რომ ანუ კატაკლიზმის შემთხვევაში კიდევ კარგად შეუფითილებენ ამას ყველაფერს, ხო? საკმაოდ მყიფეა სიტუაცია, ისინი ხელისუფლებაში ვეღარ დაბრუნდებიან, ეს იციან, მაგრამ მაქსიმალურად შეეცდებიან, რომ ქართული ოცნება დააზიანონ ისედაც მყიფე ხელისუფლება, მე ვიტყვი, სამწუხაროდ და საკმაოდ სუსტი ხელისუფლება.
Arara, me tendency arara, arara, me konkretul pironoi saertar vitsi vinarea, kho. Me ubrao tendentsias vakvirdebi. Ai et regionshi mukhta konflikturi situatsia, davinakhet, kho. Meore regionshi kha es dreebi, ai am tendentsias ro vakvirdebi, ukem rcheba shtavertileba ro ragat sistemur problematik tseva, es es ari ragat erteuluani shemtkhoebi, zogan upro khmatarian chanergilebi da sheizleba ik archans es zedapirze. Ragat regionebshi es zedapirze gamovida da ama shekne konfliktori situatsia, kho. Ase ro თუმცა მე არა ვარ კატეგორიული, ეს არის შეთქმულების თეორია ბუდიშით, რომ ეს რაღაცებზე საუბრობ, მაგრამ ესეთი რისკი მე დავინახე ყველაფერში. მეორე ტური სად? ხო, მე ვარაუდობ, რომ მეორე ტური არ იქნება. გამომდინარე, საქმე რაშია, იცით? აქ არ არის ნარმანიას, ესე რომ ვთქვათ, უპირატესობაში საქმე, ხო? საქმე გახლავთ იმაში, რომ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ნაციონალურ მოძრაობას აქვს თამასა, რომელსაც ვერ გადაახდება. ორი ფაქტორი მუშაობს ამ დროს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ თბილისის უმრავლესობა მაინც და მაინც ნარმანიათი არ არის კმაყოფილი, ხო? მიუხედავად ამისა, არჩევანი გაკეთდება ორი რაღაცის ბაზაზე. ნაციონალური მოძრაობას აქვს თავისი მაქსიმუმი, რომელსაც ვერ გადავა, ერთი ეს ფაქტორია და მეორე ფაქტორია, რომ ისინიც კი, ვისაც შესაძლოა მელია მოწონდეს, ხო, მაინც არ მისცემენ მას ხმას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ შეეშინდებათ რაღაც ვენდეტის და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. იმიტომ რომ ადამიანები, ესეთ ტიპის ადამიანები ძალიან ისინი არიან, რა, ძნობიარეები ესეთი ფაქტორების მიმართ. მე რა ვიცი, მე ფანტასტიკის პერიოდა მიმეჩნია, რომ რაღაც მეორე ტური შედგეს. აქ იყო ვარიანტი იყო, რომ სხვა სურათი მიგვეღო და ეს იყო სახელმწიფოებრივად სწორი, რომ საინციატივო ჯგუფებით დასაშვები ყოფილიყო არჩევნებში მონაწილეობა. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ნარმანია ვერ გახდებოდა ქალაქის მერი, ქალაქი აუცილებლად ამოაგდებდა ვინმე ავტორიტეტს, არაპარტიულს, და ეს ქვეყნისთვის არ იქნებოდა ცუდი ჩემის აზრით, იმიტომ რომ ხელისუფლების მონოლითი, ხო, რაღაცით უნდა ბალანსდებოდეს. მე მგონი ჩვენ უნდა გადავიდეთ ამ ეტაპზე, ხო? შეუძლებელია, რომ ყველას და ყველაფერს იგებდეს, მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები აქვს ერთი პოლიტიკური ძალა და ამის მიზეზი იყოს არა ის, რომ ყველა კმაყოფილია, არამედ ამის მიზეზი იყოს მარტივი რაღაცა, რომ უბრალოდ მას არ აყავს ალტერნატივა. დღეს ფაქტიურად ქართული ოცნების მთავარი კოზირი არის უალტერნატივობა და არა შესრულებული დაპირებები. შემიძლია დაკვირდეთ დიღომში ჩემთან, ეს ბახში წავ ხოლმე დილას და საღამოს, როცა წვიმა არ არის, რა თქმა უნდა. დროებით არა, მე ხა მე მოუსვენარი კაცი ვარ, დიდხანს ვერ გავჩერდები, პოლიტიკაში შესვლას არ ვაპირებ, მაგრამ საზოგადოებრივ სექტორში მე ვიტყვი სერიოზულ სიტყვას. მე ესე მგონია, ყოველ შემთხვევაში შევეცდები, რომ მე მგონი არა, მეც ისეთი მოქალაქე ვარ, როგორც ისა, მე მაქვს შემი მოქალაქეური პოზიცია. არა ამ ეტაპზე მე თანამდებობებს საერთოდ დამოუკიდებლად ვამბობ უარს, ხო? მე ვფიქრობ, რომ ეხა ტრაბახი არ გამომივიდეს, მაგრამ მე ვარ ალბათ ამ ქვეყანაში საკმაოდ იშვიათი გამონაკლისი ადამიანისა, რომელმაც თავისი ნებით თქვა ძალაუფლებაზე უარი. ესეთები ძალიან ცოტა არიან, მე მგონი. ასე რომ გამივრთხილდით რა. კი ბატონო. ბიძინა იმანაშვილთან მაქვს გარკვეული კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი ურთიერთობა დღეს არის მხოლოდ პირადზე დასული. არანაირი საქმიანი არ არის ჩვენ შორის, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ხო, პოლიტიკიდან გასვლა ეს არის ძალიან მტკივნეული პროცესი, ნარკოტიკივით არის ეს ყველაფერი და ეს რომ მოახერხო გარკვეული კარანტინი გჭირდება ადამიანს. მე ჩემი თავი მოვათავსე კარანტინში. რთულია ძალიან. მით უმეტეს მაშინ, როდესაც გაქვს ძალიან დიდი ძალაუფლება და მე ნამდვილად მქონდა ძალიან დიდი ძალაუფლება. არა. მე საქმეზე საერთოდ ვსაუბრობ. მე მაქვს ჩემი პირადი დამოკიდებულება მასთან, ძალიან მიყვარს ის და მისი ოჯახი და ამით შემოვიფარგლებ. კი ბატონო.